მოგესალმებით. დღეს შედგა საკოორდინაციო საბჭოს მორიგი შეხვედრა და მინდა გავეცნოთ გადაწყვეტილებები და არსებული ვითარება. როგორც თქვენთვის ცნობილია, დღეისათვის საქართველოში გვაქვს 43 დადასტურებული შემთხვევა ინფიცირებული ადამიანებისა. აქედან ერთი ადამიანი გამოჯამრთელდა, ხოლო ორი ადამიანი იმყოფება საყურადღებოდ მდგომარეობაში, მძიმე მდგომარეობაში, რაც გამოწვეულია მათი ასაკიდან და ასევე ქრონიკული დაავადებებიდან. დანარჩენ შემთხვევებში ჩვენ გვაქვს სტაბილური ვითარება და ექიმები მუშაობენ შესაბამისი პროტოკოლების მიხედვით. მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ხვალიდან სრულად წყდება საჰაერო მიმოსვლა და განხორციელდება მხოლოდ ის ავიარეისები, რომელიც არის წარმოებული საქართველოს ავიახაზების მიერ და არის დაკოორდინირებული საქართველოს მთავრობასთან. აქვე მინდა ხაზი გაუსვა იმ გადაწყვეტილებას და გაცნობოთ, რომ ყველა მოქალაქე, რომელიც შემოდის საქართველოში, თქვენიცით, რომ ჩვენ უკვე რამდენიმე დღეა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ქვეყანაში შემოდიან მხოლოდ საქართველოს მოქალაქეები, ყველა ადამიანი, ვინც შემოვა საქართველოში, მიუხედავად იმისა, თუ საიდან მოემგზავრებიან ისინი გადაინაცვლებენ საკარანტინო ზონაში და იქნებიან ექიმების დაკვირვების ქვეშ და შესაბამისი პროცედურების გათვალისწინებით იქნება მათ მიმართ გადაწყვეტილებები მიღებული. ამ რეალობიდან გამომდინარე იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ სასაზღვრო გამშვებ პუნქტებთან სიახლოვეში, ლარში, წითელხიდზე და სარფთან სიახლოვეს მოეწყოს დამატებითი საკარანტინო შესაძლებლობები, რაც საშუალებას მოგვცემს უკეთესად მართოთ ეს ვითარება. გადაწყვეტილება, რომელიც გუშინ გაჟღერდა საცალო ვაჭრობასთან დაკავშირებით, მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ყველა საცალო ვაჭრობის ობიექტი უნდა დაიხუროს გარდა კვების და სურსათის სავაჭრო ობიექტებისა, ასევე საკომუნეო ღია ბაზრობებისა, ასევე აფთიაქებისა, ასევე ბენზინგასამართსადგურებისა და ბანკებისა. სხვა დანარჩენი საცალო ვაჭრობის ობიექტები უნდა იქნეს დახურული. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ პრემიერ-მინისტრმა დავალება მისცა ეკონომიკურ გუნდს, რომ მათ წარმოადგინონ კონკრეტული წინადადებები, რომელიც განხორციელდება დამატებით გარდა იმ ეკონომიკური სტიმულირების პაკეტისა, რომელიც რამდენიმე კვირის წინ ამოქმედა ჩვენს ქვეყანაში, დამატებით განისაზღვროს ახალი გეგმები და ახალი სტიმულირების პაკეტი, რომელიც საშუალებას მისცემს ჩვენს ბიზნესებს და ჩვენს მოქალაქეებს გაუმკლავდნენ კორონავირუსის გამოწვევას. მადლობა, განცხადებებს კიდევ გააკეთებენ მინისტრები.